სჭირდება ძალიან. მათ არაფერი გააჩნიათ, არ აქვთ საჭმელი, სკამებიც კი არ აქვთ, მხოლოდ ერთი ოთახი და შიმშილი, გამუდმებული შიმშილი და დედა, რომელიც კვდება. 11 წლის მათე, რომელსაც თანდაყოლილი გულის მანკი აქვს. საყვარელი საჭმელი არის სუპი, რომელსაც მაკარონიანი რომ არის და დიდი ხანია რაც არ მიჭამია. მან სამი ოპერაცია გადაიტანა. ფეხბურთელობაზე ოცნებობს, მაგრამ გული არ აძლევს საშუალებას. ეს ქალბატონი ლიაა, 52 წლის. მას ფილტვების კიბო აქვს, ჰაერი არ ყოფნის და ჩვენთან საუბარი უჭირს. ქიმიოთერაპიის მეცხრე კურსი უნდა ჩაიტაროს მალე, ტკივილი სხეულში, შიშით თვალებში. მასთან ახლოს მდგომი პატარა მათე ჩუმად არის. მინდა რომ დედაჩემი კარგად გამოკეთდეს. ეს ოჯახი სასწაულს არ ითხოვს. ისინი უბრალოდ საჭმელს ითხოვენ, პროდუქტებს, წვნიანს, პულს, სკამებს, რომ მაგიდასთან ნორმალურად დაჯდომა შეძლონ. უნდათ კომოდი და გაზქურა, რომელზეც იმედი აქვთ, რომ მალე მათ ეს საყვარელ წვნიანს მოამზადებენ. ფონდი და ჩვენი კეთილი მეგობრები ერთხელ უკვე დავეხმარეთ ამ ოჯახს, მაგრამ მათ ისევ სასწრაფოდ სჭირდებათ ჩვენი გვერდში დგომა. ახლა არის მომენტი, როდესაც შეგიძლიათ არა მხოლოდ სიცოცხლე, არამედ ადამიანური ღირსებაც გადაარჩინოთ. თქვენ გესმით მათი ტირილი. ნუ გაჩუმდებით. ეს სულ მცირედია, რისი გაკეთებაც ამ ოჯახისთვის შეგვიძლია. მოდით ერთად დავეხმაროთ მათ. დიახ, მათ სჯერათ კეთილი ადამიანების და ნუ გავუქრობთ იმედს პატარა მათეს, რომ თავის საყვარელ მაკარონის სუფს სულ მალე შეჭამს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.